მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კარტი და აი ეს 78 კარის დასტა. აი ესე მოიყურება ესეც. Და საუბრობთ რაზე? Მის სულიერ მდგომარეობაზე, მის განცდებზე. Ის ძალიან განიცდის დღეს ამ ურთიერთობას, ამ დაშორებას. Ვნახოთ აბა რა მდგომარეობაში იმყოფება. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენს პარტნიორზე მიესადაგოს, შეიძლება თქვენი პარტნიორის მდგომარეობას მიესადაგოს ეს ინფორმაცია, რა ინფორმაცია წამოვა კარტიდან. Ვნახოთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ უბრალოდ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, დიახ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც. Როგორ ხედავს თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას, ნახოთ ახლა მისი განცდები. ოთხიანის კვერთხები ჩანს. Ეს ურთიერთობა მინდა გითხრათ, რომ სამყაროს რომ არ დაეკავებინა, აი რაზე იდგა, მე არ ვიცი. Ძალიან მყიფე ურთიერთობა იყო, თუმცა აი ოთხიანის ვაი. ოთხიანის რა ქვია მას, ხმლები ჩანს. ეს ადამიანი არის ძალიან განცდებში და ფიქრებში. ამას შეხედეთ, ფიქრებში, განცდებში და ამაზე საუბრობს. შეიძლება თავის თავთან საუბრობს, შეიძლება თავის მეგობრებთან საუბრობს. Ორი ერთნაირი არკანი, ეს არის საუბარი. საუბარი ურთიერთობაზე და ის საუბრობს თქვენთან ურთიერთობაზე, რაც ჰქონდა მას. აბა ვნახოთ ერთი მისი განცდები. აი თქვენ სამოხედით ნახეთ. Შავთმიანი, უბრალოდ წაბლისფერთმიანი. წაბლისფერთმიანი ბზანდებით. წაბლისფერთმიანი ქალბატონი, რომელიც არის ქორწინებაში ნამყოფი, განქორწინებული, ასე ვთქვათ. აბა შევეკითხოთ ახლა. ნახოთ ახლა მისი გრძნობები კი არა და მისი სურვილი თქვენთან დაბრუნების, მისი სურვილი, აბა ნახოთ. სამიანის კვერთხები ამოვიდა აქ. Და სამიანის ჯვარი. სამიანის კვერთხები, ეს არის მისი სურვილი, სხვათა შორის და ისეთი სურვილი, რომ ხანდახან გონია რომ ვერაფერს ვეღარ გააკეთებს, რომ საერთოდ აი ამ სურვილის გამო ავადმყოფობამდეა მის სული, სულიერი ავადმყოფობა. მოდით ნახოთ აბა 78 კარის დასტა. გავშალოთ რა ხდება. Mis sulier mdgomare obaze. Razitus. Mis sulier mdgomare oba. Otkhianis tasebi. Ki batono, iqo periodi ro zalyan bednirat gznobda tavs tkventan. Ak chans 6-ianis kvertkhebi, ai nakhet, bednirat gznobda tavs, magram ekhla aris 5-იანის თასები ამოვიდა. აქ არის სიტუაცია, როცა ეს პიროვნება, ის ამ პიროვნებას აქვს სულიერი განგაში, რომ ის ფიქრობს, რომ დასრულდა ყველაფერი, დამთავრდა და დამთავრდა მისი ცხოვრებაც, რაღაც აი ესე გონია, ნახეთ. უხმობს შველას, მაგრამ ვის უხმობს? არ იცის, ვის უნდა უხმოს შველა, ვის თხოვოს შველა? არც იცის, ვინ უნდა უშველოს? Ესე იგი, რას სურს მას? მას სურს თქვენთან შერიგება. აბა ვნახოთ ერთი. მას სურს თქვენთან შერიგება. Როგორ ხედავს ამის პერსპექტივას? როგორ ხედავს ამ პერსპექტივას? და რა ნაბიჯები უნდა გადადგას იმისათვის, რომ თქვენამდე მოვიდეს? მას სურს თქვენთან შერიგება. აქ ამოვიდა სამიანის მონეტები. Სამყაროს შეწევნა აქვს ამ პიროვნებას. სამყარო დგას მის გვერდით, თითქოს ხელს უწყობს, თითქოს ეხმარება. ეხმარება ამ სიტუაციაში. აბა ვნახოთ. ვიღაცა ატყუებს. ვიღაცა მამრობითი სქესის წარმომადგენელი ატყუებს რაღაცა დაპირებებით. აბა ვნახოთ, ოთხიანის კვერთხები ამოვიდა. კი ბატონო, ურთიერთობის აღდგენასთან დაკავშირებით ვიღაცა მამრობითი სქესის წარმომადგენელი ატყუებს. ეხმარება თითქოს აი ეს პიროვნება, მაგრამ ეს არის სიცრუე. მას არაფერი არ შეუძლია ამ პიროვნებას. აბა მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ 78 კარის დასტას. როგორ ხედავს პერსპექტივას
აი ამ ურთიერთობაში დაბრუნების პერსპექტივა ვნახოთ აბა. თქვენ შაფიქრებულ პიროვნებაზე ვსაუბრობთ. ამ ურთიერთობაში დაბრუნების პერსპექტივა ვნახოთ. ეს არის თქვენ ამოხვედით როგორც თქვენ ამოხვედით როგორც პენტაკლების ტუზი. ტუზის მონეტები. Tuzis monetebi, ეს არის გამოსავალი, ხო, მეც კიდე დავიბენი უცბად. Tuzis monetebi, ეს არის გამოსავალი, რა თქმა უნდა, გამოსავალი თქვენს ხელთ არის. თქვენს ხელთ უბრალოდ საჭიროა რომ რაღაც გადაფასებები მოახდინოთ. Და დაფიქრდეთ, რაში მდგომარეობს გამოსავალი. Ნახეთ, გამოსავალი. Ანუ მოდით ვნახოთ ახლა თქვენი სურვილი რომ დაბრუნდეს ეს პიროვნება, თქვენი სურვილი. სხვათაშორის აქ ჩანს თქვენი ოცნება, კი ბატონო, გინდათ რომ დაბრუნდეს. თქვენი ოცნება არის, აი რაღაცნაირად სიღრმეში, თქვენი გულის სიღრმეში არის თქვენი ოცნება რომ დაბრუნდეს და დაგიბრუნდეთ ეს პიროვნება. Მაგრამ ეს მან არ იცის. Აი აქ ამოვიდა კიდევ Pajis tasepi. Nu შეყვარებული მამაკაცი. Შეყვარებული. Შეყვარებული მამაკაცია. Კი ბატონო, გასაგებია. Აბა ვნახოთ სამყარო რა გზებს გთავაზობთ. Რომ მოხდეს თქვენი ისევ შეხვედრა და ურთიერთობის გაგრძელება. Ვნახოთ რა გზებს გთავაზობთ, აბა ვნახოთ. ორიანის კვერთხები. Იცით რა არის, თქვენთან გინდათ რომ ეს ურთიერთობა აღდგეს. Მაგრამ ხო, დიალოგი ამოვიდა აქ. დიალოგის გზით. დიალოგი აუცილებელია, უნდა შედგეს დიალოგი თქვენ შორის. აი ეს დიალოგი განსაზღვრავს ბევრ რამეს. თქვენთან მის დაბრუნებასაც, რა თქმა უნდა. აბა ვნახოთ შევეკითხოთ 78 კარის დასწას ტაროს. Dialogi, განსაზღვრავს თქვენს შერიგებას. Შევეკითხოთ ტაროს. Რამდენად არის რეალური ეს, რომ დიალოგმა დააბრუნოს ეს პიროვნება. Კი ბატონო. Კი, ეს იქნება შეიძლება ითქვას ამ ურთიერთობაში მეორე სიცოცხლე გაიხსნება. Ახლიდან დაიწყება ეს ყველაფერი. Ახლიდან 21 არგანი. Ახლიდან დაიწყება ურთიერთობა. Შეიძლება ითქვას სუფთა ფურცლიდან. Ვნახოთ რამდენად მზად არის ეს პიროვნება რომ დაიწყოს ახალი ურთიერთობა. გადაფასებებს თუ ახდენს ეს პიროვნება და თუ ფიქრდება დაუშვათ რომ ის ძველი მიდგომები თქვენთან მიმართებაში, თქვენს ურთიერთობაში, თქვენს სულიერ ურთიერთობაზე ვსაუბრობ მე. Რომ აღარ ჭრის და რაღაცა უნდა შეცვალოს. Აბა ვნახოთ, მისი სულიერი, მისი მენტალური მდგომარეობა რამდენად არის მზად, რომ ახალი ურთიერთობა დაიწყოს ახლად შერიგების პირობებში. ხუთიანი სხმლები ამოვიდა, ეს პიროვნება ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავს. აი ამ ნერვიულობაში ვნახოთ, აი ნახეთ, ხუთიანი სხვავი ამოვიდა, ეს არის ენერგიების ხარჯვა. Შემდეგ ვნახოთ ახლა, ათიანი სხვავი. Ათიანის ყვავი ამოვიდა ავადმყოფობამდე მისული მისი მდგომარეობა. Მისი სულიერი მდგომარეობა ფაქტიურად მიდის ავადმყოფობამდე. Მისი მდგომარეობა არის ეს უკვე ავადმყოფური მდგომარეობა, მისი განცდები. Აბა ვნახოთ მისი ესე იგი მისი მდგომარეობა ჩანს ძალიან ისე სიტუაციად. Და ესე იგი თქვენ გინდათ რომ ამ ადამიანმა იცოცხლოს? Gindat, ksort, șvidiani sqvavi chans avanqopoba, atiani sqvavi usiamovneba, khutiani sqvavi energiebis gakharjva, samive arkani mianishneps mis energiebis kharjvas tan, misi jamtveloba uganukan midis. Tken tu gindat rom es adamiani gadarches, gamoichinet adamianoba da daureket, gaesaubret იმიტომ ეს პიროვნება არის განცდებში. Ვნახოთ აბა მისი მიიცით რა მაინტერესებს, მისი მენტალური მდგომარეობა მაინტერესებს. მისი სულიერი და მენტალური მდგომარეობა მაინტერესებს ეხლა. მისი სულიერი და მენტალური მდგომარეობა
იყო ძალიან კარგ ფორმაში. Იყო ძალიან კარგ ფორმაში, რასაც ვერ ვიტყვით ეხლა. Ეხლა არის ასე ვთქვათ, შენელებული, სტაგნაციური, ძალიან სევდიანი, ემოციური. Emoțiuri. Datrgunuli. Deda, să stau în birdabir. Am așa credet. Datrgunuli. Sițoțhle agarunda. Agarunda. Utkvenot. Am cat sițoțhle agarunda. Mi sițoțhles azri agarax. Amitom. Ici tramici de bahle eti eci. Rom rameze homararis damuk idebuli. Rat amza preps mis ai amt gomareobas. Imitom rom sagat moazrovni adamiani romelic aris prizeli, romelic aris romelic realobas tvalsus oreps. Is tavistav sagatnerat helsi aiguas da ga controlebs amt gomareobas. Magram am pironeba titkos arshe uzlia. Tavisi mtgomareoba, tavisi sulier mtgomareoba ga controlos. Vnahot, როგორ ხედავს და რომ მის დამოკიდებულებას რაღაცა გამაბრუებლების მიმართ, მის დამოკიდებულებას გამაბრუებლების მიმართ. Შეიძლება ალკოჰოლზე იყოს დამოკიდებული, შეიძლება რაღაცა აბებზე, შეიძლება მოსაწევზე. Vnahot, აბა, მისი დამოკიდებულება რაღაც გამაბრუებლებზე. Ეს არის თასების რაინდი. Tlianat emoțiepșia espirovneba. Ar acmaizamaiț arčans, o taușat ramezei o stamuk idebuli. Ar arčans, arčans. Da, minda githratro, mizgan modi sačukari. Mizgan modi sačukari, da, zalian argi, ragasat inadadeba, tkventvis. Tkventvis. Da, arari gamurit schulirom, amadamians, condes gagete boli, ragața, magi urze gavlenis kveshromi, im ope bodes, ai, et, arme pare baiet, vidam, memgoni aris, ragața, magi urze gavlena gagete boli. Ai nahet, magi urze gavlena gagete boli, pirovne baze, romlis, jamtilo baze, dați mokmedeps, escuela peri. Da, vnahot, ramdinat imokmedeps mis misi biovelis gasuptavebaze lotsva. Vnahot, lotsva. Ექვსიანის მონეტები ამოვიდა, კი ბატონო, ეს იქნება როგორც ღვთისმადლი, ღვთისსაჩუქარი მისთვის, იმიტომ რომ მისთვის არავინ არ ლოცულობს. Მისთვის არავინ არ ლოცულობს, ხალხო. Და თქვენი ლოცვა ძალიან წაადგება მის ჯანმრთელობას. Ილოცეთ მისთვის. Sitqvas didi dzala aqs, lotsvas didi dzala aqs, ilotset misi gadarchenistvis. Da es tkventvisats kargi ikneba, imetoro tkven gindat misi dabruneba. Da es adamiani unda dagibrundet tkven jamrteli, sagi, jansagi. Da zalyan bevria damokidebuli tkvens lotsvaze, es gaitvalisinet da gaxsovdet. Ai eseti iqo chveni taros gashla, gaishala tkventvis. Ai staro, nahet rogori arkani dajda kvemot, monet ebistuzi, monet ebistuzi, adia, ez aris, gamosavali ru gamochindeba, ragatz bednieri gza, da, bednieri gza, da, akat chans, tasebis mepe, tasebis mepe, ez konkretul pirovnebaze saubrobt. Da, saubrobdit raze, misi ganztebi, raz ganitstis is ehla, raganztepsia, konkretul pirovneba, ai ehla misi ganztebi, da tkveni lotsva misi gadarchenistvis. Ai amaze visaubret. Didi madloba rom iqoret, didi madloba rom misminet. Tkventvis gaishala taro da karti. Rats shekhova personalura taros kartis gashlis surveltatvis shegaxsenebt chems telefonis nomers 599577343. Vimeureb 599577343. Damierget, dami mesijet WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, sadat gnebavt. Gavisaubrot, tken iknebit shemkitkveli. Dasvavt tarostan shekitkvas da miigevt pasukhebs im konkretul shekitkvebze. Tken am informatsiit, informatsiebit uprosorat iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli da damshvidebulic. Minda gisurot jamtheloba, bednieroba, kargat qopna da qvelas didi madloba.
ვინც ეხლა გამოიწერეთ არხი, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც მისმენთ, ვინც ხართ ჩემი მუდმივი მსმენელი და მაყურებელი, ყველას უღრმესი მადლობა. Და იმ კომენტარებისთვის, იმ კეთილი სურვილებისთვის, რომელსაც მიტოვებთ თქვენ ვიდეოების ქვემოთ, ყველას უღრმესი მადლობა. Გისურვებთ წარმატებებს, ბედნიერებას, ღვთის მადლი და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.